شاكرياني ديابيتيس პირველი ტიპის დიაგნოზის მქონე ბავშვებისთვის სისხლში გლუკოზის უწყვეტი მონიტორინგის უახლესი სისტემებისა და მათ გამოსაყენებლად მობილური ტელეფონების უფასოდ გაცემა დაიწყო. ეს არის დიაბეტის კონტროლის თანამედროვე ტექნოლოგია, როგორც მესამე ისე მეოთხე თაობის მოწყობილობა. მუდმივ რეჟიმში ზომავს გლუკოზის დონეს, აფიქსირებს გლუკოზის მაჩვენებლებს, გამოსცემს განგაშის სიგნალს, რაც სწრაფი რეაგირებისა და სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობის თავიდან აცილების შესაძლებლობას იძლევა. ჩვენდელი ივლისიდან მოვიხმართ პრინციპში მუდმივად. ძალიან კმაყოფილებია. მე კალიბრაცია არ მიმაჩნია დიდ პრობლემად, იმიტომ რომ გონი არ კიდე უფრო ზუსტია და რავით ვნახოთ რა. ამით კმაყოფილებია, საერთოდ ახლით კიდე უფრო კმაყოფილი ვიქნები. ბევრად უფრო უკეთესია ვიდრე ჩხერები, ხოლო ანუ ეს ახალი ბევრად უფრო უკეთესია ვიდრე წინა. მაგალითად ეჟეში რო ჩავდიოდი, გლუკომეტრი უნდა მქონოდა და ან რა ყოველ 9 საათში მაგალითად სახლში უნდა ავსულიყო რომ გამეზომა. ხოლო ახლა უბრალოდ ტელეფონი მიდევს, როცა გაზომადან მჭირდება, უბრალოდ შევდივარ აპლიკაციაში და მაჩვენებს. Guardian 4 შესწავლილი და დამტკიცებულია 7 წლის და უფროსი ასაკის პაციენტებში. კომპანიის წარმომადგენლებისა და სპეციალისტებისგან არ გაიცა რეკომენდაცია 7 წლამდე ასაკის ბავშვებში გამოყენების თაობაზე. შესაბამისად, აღნიშნული სისტემა 7-დან 18 წლის მოზარდებისთვის გაიცემა. 7 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის კი Guardian 3 სენსორების გაცემა გრძელდება. სამინისტრო აგრძელებს მუშაობას ექსპერტებთან და მეტრონიკის წარმომადგენლებთან ერთად. მათი რეკომენდაციის საფუძველზე განიხილავს ასაკის დაწევისა და მეოთხე თაობის აპარატით 7 წლამდე ბავშვებისთვის უზრუნველყოფის შესაძლებლობას. რაც შეეხება smartphones, განცხადებით მომართვის საფუძველზე მობილური ტელეფონებით უზრუნველყოფილები იქნებიან შაქრიანი დიაბეტის პირველი ტიპის დიაგნოზის მქონე სოციალურად დაუცველი ბავშვები, რომელთა ოჯახის სარეიტინგო ქულა არ აღემატება 120,000. ასევე ოჯახები, რომლებშიც შაქრიანი დიაბეტით დაავადებულია 18 წლამდე ასაკის 2 ან მეტი ბენეფიციარი.